Image Centri იწვევს 17-დან 25 წლამდე ასაკის გოგონებს მის საქართველო 2010-ში მონაწილეობის მისაღებად. გახდი მის საქართველო. მოიგე მთავარი პრიზი ახალი ავტომობილი დეუმატიზი კომპანია უზდეუსაგან და გაემგზავრე სილამაზის საერთაშორისო კონკურსებზე. იჩქარეთ, რეგისტრაცია მიმდინარეობს 15 ივლისამდე. ნიკო ნიკოლაძის ექვსში. ტელეფონი 20 00 20 98 41 48 48. ღონისძიების ოქროსპონსორი Сарабхана, проектизм Хардам Череби, Батумис Мерия, Джеусели, Састумро Интурист Паласи, Кикала Студио, Пиксели, Ронико, Моди Сахли Марионела, Са информацијом Хардачера, Мюзик Бокси, Маестро, Радио Портуна, Портуна Плюси, Журналеби, Сити да Рейтинги.